მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო ჩემს YouTube არხზე და იმედი მაქვს დამეხმარებით და მომახვდინებთ ამ არხს. ნუ არ ვიცი ზუსტად რა უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო, მაგრამ იმედი მაქვს საინტერესო ვიდეო გამოვა. წავიდეთ, რაღაცეები მაქვს გასაღები Brawl Stars-ში. დიდი ხანია აღარ შემოსულ ვარ და როგორც ხედავთ, რაღაცა საჩუქრები გვაქვს ეს რაღაც გასაღები, ნუ ამ გასაღებით რა უნდა გავაკეთოთ? მგონი რაღაც ცების ყიდვა შეგვიძლია, ხო? წამო და ავიღოთ, აბა რისი აღება შეგვიძლია? 5000 ბლინგი რო ავიღოთ და სკინს დავითროთ, ხო ჩვენ მერე? წამო და სკინი დავითროთ. და კიდე აქ რაღაცას მიჩვენებს საჩუქარი კაკო, შელი სკინზეო რაღაცაო. ავიღოთ, ელ პრიმოზეო კიდე რაღაც, ელ პრიმოს სკინზეც რაღაცები ქონია ხედავთ? ამდენი ხანი ამ აკაუნტზე არ შემოსულა, ამ აკაუნტზე კი არა. ამდენი ხანი ამ თამაშში არ შემოსულა მეგობრებო და შემდგომი ვიდეო თუ გსურთ რომ გამოვიდეს რაც შეიძლება მალე, აუცილებლად დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ. ანუ აქ რა ხდება, აბა რა გვაქვს შოპში საინტერესო. ეს რა არის 4 ლარი, 5 ლარი რა არის? ის ეს რო ვიყიდოთ მერე. დაწერეთ ისე კომენტარებში ღირს თუ არა ამ ჯემების ყიდვა. ნუ ადრე მაგალითად, როდესაც მე ბოლოს როდესაც მე ეს თამაში ვითამაშე, ჯემები ასე თუ ისე რაღაც ღირებული იყო ხოლმე და ეხლა ეს როგორც ვატყობ ძალიან გაიაფებულია ყველაფერი და ანუ რატო? წამო ეხლა სოლოში და უნდა ვითამაშოთ. რა ხდება აბა? უნდა ავქაჩოთ აკაუნთი რაც შეიძლება მაღალ თასებზე. ვითამაშოთ რა პრობლემა მომწონდა ისე ადრე. ნუ წამო ვითამაშოთ სარჯეით. სურჯით ვითამაშოთ. განმოვედით დღევანდელ მეჩზე და საინტერესოა რას ვიზავთ ჩვენი სურჯით. აუცილებლად არხი გამოიწერეთ მეგობრებო, ვიდეო დაალაიქეთ. ეს ვიდეო ავიყვანოთ, მოდი 10 ლაიქზე, 10 ლაიქზე იქნება ძალიან მაგარი. ნუ თანადა პირველი ვიდეოა და პირველი ვიდეო 10 ლაიქზე, ნუ შეიძლება ვერ ავიდეს, მაგრამ რამდენ ნახვაზეც ავალთ, ძალიან მაგარი იქნებოდა, იმიტომ რომ რაც შეიძლება მოტივაციას მოგვცემს. კაი და მიიჩნიეთ ისე მეგობრებო, რა შეიძლება გავაკეთოთ, რა შეიძლება გავაძლიეროთ. ნუ საინტერესოა თქვენი აზრები ამ თამაშთან დაკავშირებით და თუ გსურთ კიდევაც რომ Brawl Stars-ზე გავაგრძელო, რადგან რამდენიმე დღის წინ ჩავიწერე ეს თამაში და ნუ ძალიან მომინდა რომ დაბრუნებულიყავი ამ თამაშში. ესეც ესე ვოკალი კიდევ ერთი ბრაულერი, წავიდეთ ეხა ცენტრისკენ და აქ ორი ფორქობი, აი ესე რო ავიღოთ ხო შეიძლება? კი, ავიღოთ ესე ორი ფორქობი, აქ ერთი ფორქობიც არის და მოდი ესეც ავიღოთ და სამი ბრაულერი ამასობაში დარჩენილი. ესე ავიღოთ ესეც, ო, ერთი ბრაულერი და სად არის ეხა ეს ერთი ბრაულერი, ნახოთ. ერთი ბრაულერი არის აქეთ. ნუ ესეც გავეკიდები და ო, არ მოკლავ. ეგ არის, ხო? ხო მოკლავ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივად მოვკალით ამასობაში ეს ერთი ბრაულერის და 13 000 დაგვაპლუღეს და წავიდეთ, ვითამაშოთ კიდევ, გავაგრძელოთ, რატომაც არა. განმოვედით დღეისათვის უკვე მეორე მეჩზე. ამასობაში, ნუ ესენი რა ბრაულერები არიან, ახალი ბრაულერები დავუმატებიათ ისე ამ თამაშში. იმდენი ხანი არ შემოსულ ვარ, ისე ბრაულერი ხო აქ გაგვეძლიერებინა ამ მეჩის შემდგომ, რადგან რასაც ვაკვირდები, ბრაულერის გაძლიერება დასჭირდება, რადგან ნელ-ნელა ძალიან ძლიერ მოთამაშეებს შეგვიშვებს წესით დარიგით, ხო? კაი, კოლტი არა მოიცა, არ მოკლას ახლა კოლტმა. მოიცა, აბა, ეგ არის, მოვკალით, ძალიან კარგი. ავიღოთ ეს ფორქობიც. ეს ხაზები რა არის მეგობრებო თუ მიტყვით? მგონი ლეველების მნიშვნელია, ხო? ოპა, ამასობაში მეგობრებო, პრო პლეი, რა თქმა უნდა, გავიხსენოთ თამაში ნელ-ნელა, აქ ცენტრში ვინ არის? მოკლად. მოიცა, არა, მოიცა. ეგ არის. ძალიან მარტივად. ესე, ამასაც მოკლავთ? მოკლავთ, იმედია, მოკლა. კაი რა. ო, ეს რა არის? ახალი ბოქსები დაამატეს? სუპერი არისო რა? ეპიკიო? მოიცა, მითიკიო რა არის ეს? მითიკი რაღაც მაგარი იქნება. მითიკ ბრაულერს დააგდებს? აუ, 500 კოლტაში მინდა. ეს ამ პერიოდში ვთამაშობდი. ეს რაღაც როგორ ქვია, სტარ დროპი მგონი. კაი, აქ თასებზე რაღაცა მოგვცა კიდე. ავიღოთ ესეც და ანუ კიდე რაღაცა უნდა ავიღო? ეს რა ბიაზე დაგვიმატა რაღაც, ეს რა არის ბრაულერს უფასო? ეს როგორ უნდა ავიღო? ესე უნდა. და გახსნაო ბიჭო. რაღაცნაირ უფასო არ გამოდის ეგრე. კაი, წამო ბრაულერი გავაძლიეროთ ამასობაში. რამდენზეა აბა? რამდენი გოლდი გვაქვს, წაღო? კაი, ეს ავიღოთ. ალბათ კაი იქნება ესე. და მერვე პაუერზე ავიყვანოთ, გიარი გაგვიხსნა, გიარი. არ გვინდა, მოდი გიარი, რავი. გვინდა? სტარდროპი მრჩა, ნელა სტარდროპი, აი სტარდროპი რა და რა ქვია სტარ პაუერი. კაი, ავიღოთ ეს სტარ პაუერი, ნუ კაია და წავედით. შემოვედით დღესაც უკვე მესამე მეჩზე და უნდა მოვიგოთ ეს მეჩიც. ნუ წინა მეჩში ძალიან ცუდად ვითამაშეთ და ნუ ეგ რა თქმა უნდა გამოუცდელობის ბრალიც იყო. ეხლა კი ავიღეთ ჩვენი გაჯეტი და ო ქართველია? ქართველს ვეთამაშებით? ქართველი შეხვდა ბიჭო, ესე მალე. მოდი აბა. არა, ქართველი იყო, მაგრამ მოვკალით სალე მარტო. დაწერა ესე მეგობარო კომენტარებში შენ იყავი თუ ანუ ნამდვილად ქართველი იყო თუ არა. თუ შენ იყავი, დაგვიწერე რა, რომ მე ვიყავ და რატომ მოვკალიო? გავიგებ მაგასაც კომენტარებში, უბრალოდ ნუ თიმერობა არ გამოვიდოდა. კაი, ეხლა აქ ეს ყუთები გავხსნათ და წავიდეთ და გავრაშოთ აქ ერთი ამ ყუთს ვინ ხსნის მივიდეთ. აბა, სად არის ბრაულერი? ო, ამასობაში გაურაშეს ერთმანეთს. ესე გადავარჩინეთ ჩვენი ედგარი და ნუ ედგარი კი მოკვდა საბოლოო ჯამში, მაგრამ ედგარი უკეთეს პოზიციაზე გავიყვანე. მადლობები არა აუცილებელი ბატონო ედგარ. კაი, მოდი ესე და გავანადგუროთ ეს ბრაულერიც. ესეც ესე. ეხლა რას ავიღებთ ესე ეგ არის საინტერესო კიდევ. ხო არაფერი, ოპა, სუპერ რეარი და მისიები არ გვსრულდება? ადრე ძალიან მარტო ვასრულებდით ხოლმე მისიებს. აგი, მისიები, წამო მეგაბოქსი, აბა რას რა დავარდება დაწერეთ კომენტარში. 9 კლიკი, 9 კლიკზე რაღაც დავარდება ხო ჩვენ ხო? 410 მციმა და კოლტი დავაკეთე, კოლტი ხო კოლტზე რაღაც სკინი დავაკეთე. კაი, რაღაც კაი იქნება ალბათ. და ბეას ავიღებთ რაც შეიძლება მალე, კაი, ავიღოთ გოლდებიც. და აუ, მიდი მაშინ ბარემ რამე წესიერი დავაკლოთ, სუპერი არის. სუპერი არის და გთხოვთ, აუ, კრედიტები გვინდა ხო ეხლა? მოიცა? ბეა. ბეას მალე გავხსნით, როგორც ვიცი. 22 ჯემიც შეგვიძლია, აუ, არ გვინდა მადლობა 22 ჯემის დახარჯვა ამაში, რადგან მალე ავიღებთ ისედაც. რაღაცზე ვიწყებთ. მეგობრებო, ისევ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოწერეთ, დამიწერეთ კომენტარებში რა ვიყიდოთ ამ ბლინგებად. ნუ, ბევრი ბლინგი გვაქვს და შეიძლება ამ ბლინგების კარგად დახარჯვაც. კარგად..